დილამშვიდობისა ჩვენ ვაგრძელებთ შეხვედრებს ქალაქურის ლაუნჯში, როგორც გითხარით საინტერესო ადამიანები, რომლებიც ყვებიან საკუთარ თავზე. ამჯერად ჩვენი სტუმარი ესპანეთიდან ახლახანს დაბრუნებული მსახიობი ნინო ხომასურიძეა. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენ. გალოდო ნინო, როგორია დილა ესპანეთში, როგორ იწყებენ? აი ესე იწყებენ ბექა, გავიღვიძებდი დილით, ჩავთავდი ტელევიზორს, ანუ ვემზადებოდი რეპეტიციაზე გასასვლელად. Ანუ ჩანს დიდი სამზარეულო, კოსინა, თქანან კოსინეროები, ანუ მზარეულები და მიდის მზადება და მზადება. პირველი მეორე მეს. ანუ ტელეეთერით მიდის ძალიან დიდი დრო ეთმობა იქ სამზარეულოს. ისინი გადასული არიან ჯანსახ კვებაზე. Ну სამხრეთელებს ძალიან უყვართ ყובה და ეს ფიზიკურადაც ეთყობათ. კი, ფიზიკურადაც ეთყობათ, ეს ყველაფერი უნდა იყოს ნატურალური, აი ხო მოწყვიტესო ლივა, რაღაც დაწურეს, ჩაასხეს და აი მთელი საათნახევარი ეწყნება ამას. ხშირად ახსენებენ ამ სიტყვას ჟურნალისტები ექსკლუზივი და მართლა ისე პირველად გაჟღერდება ჩვენს ეთერში ეს ამბავი, რომ ნინო ხომასურიძე თამაშობს პედრო ალმოდოვართან. დიახ. როგორ მოხდა თქვენი დაკავშირება, როგორ აღმოგაჩინათ? ნახა, ჩემი ფრანგული ფილმი აი ჟულიბერტო ჩელისთან რო ვითამაშე, რაც სოთარი წავიდა. სეზარის მფლობელი. კი, სეზარი ავიღეთ მაგ ფილმით 2004 წელს. მე ვიყავი კანის ფესტივალის აღმოჩენა. ამის ხა აღარ მერიდება ვამბობ, იმიტომ რომ სულ ყველა თავსიქებზე მე შევიქებ. ერთადერთი მოთხოვნა ის იყო, რომ ცოტა შემსებულიყავი. ანუ წონა უნდა გქონოდა. კი, წონა უნდა მქონოდა და ამიტომ მე ფილმისთვის 10 კილო მოვიმატე. თან თავი მქონდა გადახოტრილი მაშინ, ну, რაც ძალიან მოეწონა. ესე მოხდი ალმოდოვართან. ჩავედი ჯერ საფრანგეთში, ჟულისთან ვითამაშე პატარა. ანუ სასწაულები ხდება. აი, იცი რა. ეს არ არის სასწაული? რა ვიცი, მე რაღაც ვერ დავარ ფესასწაული. თუმცა ბევრი მსახიობისთვის ესაა უხდენელი ოცნება. Ну, ალბათ ხო, ახლა ალმოდოვარი თან ჩვენთან ძალიან მოდური რეჟისორია. თუმცა აი ცხოვრებაში ბევრად საინტერესო ადამიანი აღმოჩნდა და რეპეტიციებიც ისეთი დინამიური ქონდა და კარგი, რომ ანუ მიცი რა, კარგად იცის ქალის ბუნება, არაჩვეულებრივად. ჩემზე ადრე ფიქრობდა, რა შეიძლება და მე იქ გამეკეთებინა და მიცი რა, ცოტა რაღაც ერთნაირად მივდიოდი და მე რომ მეუთხარი დამაცადე, ჯერ მე გავაკეთებ და მე შენ შემომთავაზე, შენი მეთქი და ნუ მე უკვე ნავეწყეთ. ეხა ხო მაინც მოსინჯვა რო იყო ერთმანეთ მოთელვა. მოთელვა. სცენარის მიხედვით თქვენ თამაშობთ ემიგრანტ ქალს და თქვენი პერსონაჟი ასევე ნინა. კი, ნინა დამარკვა უბრალოდ არ ერქვა ნინა და ნუ რახან ნინა. ქართველი ემიგრანტი. ქართველი ემიგრანტი. რატომ შეაწუხეთ ქართველმა ემიგრანტებმა, როგორც ჩანს ეს პრობლემა? და ისინი ძალიან ბევრნი არიან, საწყლები მუშაობენ და ნუ რაჯაფა ადგა თქმერთმა იცის, მაგრამ მე ვთამაშობ ემიგრანტს, რომელიც მოხდება აი ხავიერ ბარდემი და პენელოპა კრუსი. პენელოპა კრუსი თამაშობენ ცოლქმარს და მე მათ სახლში მივდივარ, ესე იგი სამუშაოდ და ნუ მე სიუჟეტურად ვითარდება. ძალიან საინტერესო ეს ყველაფერი. თქვენ კი ამ ყველაფერს ძალიან ჩვეულებრივად ყვებით, ეხა ქალბატონინო, მაგრამ ალბათ მაყურებელი, რომელიც ამას უყურებს, მისთვის მნიშვნელოვანია სამი სახელი, უკვე პედრო ალმოდოვარი, მის ფილმში მთავარ როლებში ხავიერ ბარდემი და პენელოპა კრუსი და აქვე ნინო ხომასურიძე თამაშობს მათთან ერთად. კი, მათთან ერთად. კარგი, როგორი არიან ჩვენი ჰოლივუდის ვარსკვლავები უკვე, ჰოლივუდის პენელოპა კრუსი და ხავიერ ბარდემი? Ну, გადასარ ბარდემზე დამჩაი არაჩვეულებრივი შთაბეჭდილება. ძალიან კაი ადამიანია, პიროვნულად ძალიან კარგია. Ну, თავისთავად ხა პენელოპაც სხვანაირად ისინი ერთად ვერც იქნებოდნენ. Убралот პენელოპა უფრო ემოციურია და უფრო რაღაც სხვა ტემპერამენტს ატარებს. Ану, ყველა სიტყვას თუ რაღაც დაჭმული და ისეთი ლაპარაკ. ეს კი რამდენი შრომა ჭირდება ასე ხარო ფილმში რასაც აკეთებს. აი, თავისი რაღაცა სახე არ კონდეს რა. ეს დატოვოს უკან და გარდასახო. აი, გმირი ითამაშოს რა ისე. Ну, а мне что-то, ну, что-то есть нервиული ძარმიანი, თორე შენ ჩეულებ. შეიძლება და არის ხოლმე ამბობენ, რომ ქართველები, ესპანელები, იტალიელები გვანან ერთმანეთს. არაფერითაც არ გვანან, მინდა გითხრა. და ბრწმუნდები, აი, ვიმუშავე საფრანგეთში ხო, ახლა ვმუშაობ ესპანეთში და მინდა გითხრა, რომ ჩვენნაირი ერი არ არსებობს.
Ай мартла არ არსებობს. Გინდა განათლებით, გინდა ნიჭით, გინდა ქცევით, აი ნუ ყველაფრით, ყველაფრით რა. Ай მართლა ძალიან მაგრები ვართ. Ცოტა კაი პატრონიც თუ გამოგვიჩნდა, ნუ საერთოდ. Ну, ჩვენ მაინც გჭირდება ცოტა. კი. ბიძგი, ბიძგი. კი, გჭირდება, ნუ თუნდაც ეს იყო ბიძგი იყო, რომ წავედით, მომხვდი ალმადოვართან, ხო? Ანუ ეს არის რაღაც შენი თვითრეალიზაცია, რაღაცა შენი ნიჭის დაფასება, რაღაც ახლა ნებისმიერი ხო შეიძლება წავიდეს, მომხდეს, როგორც იგივე იმ ფრანგულ ფილმში მომხდი, ხო? გავიარე დიდი კასტინგი და ნუ მომხდი. ესე იგი, ჩემი იყო ის ფილმი. აქაც აი ესეთი რაღაც მოხდა, იმის შემდეგ ამდენი წელია ვიჯექი და არაფერი არ გამიკეთებია, ნუ თუ არ ჩავთვით ახლა სპექტაკლებს რო ვთამაშობდი. და кино, майнц სხვა რაღაცა, кино უფრო დიდი პოპულარობაა და ბევრად საინტერესოა, მე ვთვლი დღევანდელ თეატრზე ყოველ შემთხვევაში. ხო და ალმადოვარმა არ ვიცი, ხა მითხა რომ ეს კომპლიმენტიაო, მე რასაც გეუბნები, ანუ შენ ხარ კარგი თეატრის აქტრისაო, ნინო მითხრა და აი კინოში იმიტომ მუშაობ, ესე სხვანაირადო გესმის, აი როგორც კინოაქტრისა არ მუშაობო, რაღაცა სხვა, აქედან რაღაც, ნუ მე ვთქვი აქედან ამას ვერავინ ვერ ზამართობს, ეს ჩემია და და ბულოს მიწურულს სამომავლო გეგმები ერთი უკვე უთხარი ჩვენს მაყურებელს რომ თქვენ დაბრუნდებით მალე ესპანეთში დაიწყება გადაღებები პედრო ალმადოვართან ასევე უკვე გადაგიღეს ჟული ბერტუჩელის ფრანგულ ფილმში ეს დამთავრდა ეს გაიცადგამოვა ეს ჟულისთან დიდი როლი არა მაქვს პატარა ჟული ახალგაზრდებზე იღებდა ფილმს და მე ერთ-ერთი თუმცა საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა მისი პირველი ფილმი თქვენთან. მე ჟულის თილის ვარ. ხომ არ არის კიდევ რაიმე სამომავლო თუ? არის, მაგრამ არ ვიტყვი. ძალიან კარგი ინტრიგაც დავტოვე. დიდი მადლობა, მე წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა საპატიო. დიდი მადლობა რომ მიიღეთ ჩვენს რუბრიკაში მონაწილეობა. აუცილებლად მიიღებდი სახალხო თვალო ფეისბუქი ძალიან იყვამენტერ ძალიან ნიჭიერია და ნიჭიერადენ თქვენ. დიდი მადლობა. მე ნისტომარი ნინო ხომასურიძე იყო რუბრიკა შეხვედრები ქალაქურის ლაუნჯში სამშაბათამდე გიმშვიდობთ.